როგორც ჩანს, კავკასიის მთებში იყო იმაზე მეტი საკრალური ცოდნა ვიდრე ტიბეტში. Რადგან სწორედ ტიბეტელმა ლამებმა გამოუშვეს საქართველოში გრაფი ვალევსკი ამ ცოდნის ასამაღლებლად. Იდუმალებით მოცული საქართველოს ისტორიისა და წარსულის შესახებ. მრავალი საინტერესო ისტორია უკვე მოგიყევით, მაგრამ ის, რაზეც ახლა უნდა გესაუბროთ, მართლაც პირდაპირი მნიშვნელობით გასაოცარი და მისტიკურია. ჩვენ დღეს გიამბობთ ფენომენზე, რომელზეც თითქმის არავინ საუბრობს. Ქართველ ქურუმებზე, ადამიანებზე, რომლებიც ტელეპათიურ კავშირს ამყარებდნენ მიღმიერ სამყაროსთან და ასე მოჰქონდათ ცოდნა და წინასწარმეტყველება ჩვენამდე. Ამბობენ, რომ ისინი დღესაც არსებობენ. Განდობილების ცოდნა საიდუმლო იყო და მისი სხვებისთვის გაზიარება სიკვდილით ისჯებოდა. Სვანი განდობილები გარდა საკრალური ცოდნისა, კოსმოლოგიურ ცოდნასაც ფლობდნენ, რაზეც ეს სკივრიც მოწმობს. აქ თქვენ ხედავთ ბორჯღალოებს და მის ცენტრში სრულიად განსხვავებულ ნაკვეთურს. მეცნიერების გარკვეული ნაწილი ფიქრობს, რომ ეს შავი ხვრელია. Სვანი განდობილები თავიანთ ყოფიერებაში და ხელოვნებაში გამოხატავდნენ იმ ცოდნას, რასაც ისინი კოსმოსისგან იღებდნენ. Იყო შენ დედაბუნების შესატყვისი კაცი. Ფლობდე მთლიანად იმ კოდექსს, რომელიც უფალმა ადამიანებს დაუწესა. Გაიმარჯო ყველა საკუთარ ნაკაზზე. Აი, განდობილები ამასე ჩვეულდნენ. Ჩვენი ცხოვრების წესი, ანუ ქართული, არ გულისხმობდა წუთის სოფლის მიტოვებას. Შენ უნდა ყოფილიყავი წუთის სოფელში და ფასი ქონდა აი ასე ცრუყოფას. Ანუ აფიშირება აი ამ ყველაფრისა, რომ შენ იყავი განდობილი, იყო იმ დროს დაუშვებელი. Მე რომ კითხოთ, მოვესწარი თუ არა მათ, არ ვიცი. Შეიძლება კიდევაც მოვესწარი. Მე ერთ-ერთ კაცზე, რომელზედაც ჰქონდა ეჭვი, რომ ფლობდა ამ დიდ ცოდნას, დიდ საიდუმლოებას, იცოდა ჩრდილო კავკასიაში გასასვლელი უმოკლესი გზა, ბილიკი. Უთხარი, რომ წამიყვან ერთი და მასწავლე გზა თქვა. Რამე პასუხა იცი? Ჩემი ბილიკი ციარული შენ არ გამოგადგება. Საკუთარი ბილიკი ეძებეო. Არიან თუ არა ცნობილი ეს განდობილები? ქავშელდიანი, მითიური გმირი, შემდგომ კახანი, ესეც მითიური გმირი, და ლახამულელ ბეოზე არის ლეგენდა, სხვათა შორის ლახამულელი ბეო, ეს არის გველის მჭამელის სვანური ვარიანტი. Მე ასე მგონია, რომ ლილე ჰიმნი და სვანური ზარი განდობილების შექმნილია.
სიმხელა მუსიკალური კულტურა ამას სხვა ვერ შექმნიდა. ეხლა რაც შეეხება ლილე, არიანა რეკლი აი ამ იმისა, ანუ როგორ მიმართავს ამ ტექსტის ავტორი სამყაროს მარადიულ ნათებას. შენ ოქროს სამკვეთლოში ნაძერწო და გამოკვეთილო. ანუ იმდით კულტურასთანაა კავშირში, რასაც ოქროს საწმის უწოდებთ ჩვენ და უზარმაზარ კოლხურ კულტურას. რაც შეეხება ზარი, სიტყვები არ არის, გოდება თავიდან ბოლომდე, ვაება. ანუ ფაქტიურად ეს რომელიმე გარდაცვლილის დატირება არ არის მხოლოდ გაცნობიერება იმ ყველაფრისა, რასაც სიკვდილი და სიცოცხლე ქვია. აი ზუსტად ეს წუთი სოფელი, რომ მიღმიერ სამყაროს ნათებას, მიღმიერ სამყაროს შუქს რომ შეიძენდა, ეს უკვე იქნებოდა რომ დედამიწაზე დამკვიდრდებოდა საკუთხე. ასეთი ლეგენდა, რომ ანდრია პირველ წოდებული სვანეთში რო იყო, შეხვდა იქ განდობილებს. შეხვდა და თბილად მიიღეს ძალიან, გააცილეს კიდევაც და როგორც ეს ლეგენდა გვეუბნება, ერთ-ერთმა უთხრა თურმე, რომ ჩვენო გელოდითო თქვენ, რომ არა ეს განდობილები, რომ არა ეს დიდი კულტურა ჩვენ სვანეთი აღარ și mai dacă dau. Discutii de abia bine aș cinci la din ies că mă știu cum te aștezi. Verbam de aia zis, rupa cu ați pișit nici cu ei cu ora, alis că de dar și mai dacă dau. Ești mai glada, limaș la dar mi-e de ce-mi de dar și mai dacă dau. Cai mai te lau, bă, cât ce ai lăs cu mi-e calcan. La că de dar și mai dacă dau, hoci adre, hoci
Ambargana ro khas bola dide bachq. Ახლობით მე-20 საუკუნის დასაწყისში ცნობილმა თეოლოგმა ბიბლიის საოცარმა მკვლევარმა პეტრე სოლარსკიმ დაასკვნა რომ ეგვიპტეში, ასურეთში, ბაბილონსა და შუმერში გაშიფრული ხელნაწერებიდან გამომდინარე აქ ერთიანი ქურუმთა გონითი ცენტრი არსებობდა. ფაქტობრივად ცოდნა ერთა იგივე იყო. Რა იყო ამის მიზეზი მან ვერ დაადგინა. Ამის მიზეზი კი ის გახდა, რომ წინარე მოსახლეობა, როგორც შუმერის, ისე ბაბილონის და ისე ასურეთის, იყო ერთდაიგივე იბერიული მოსახლეობა გახდა. Ამდენად ეს ყველაფერი იბერიიდან მოდიოდა და იმ ეგვიპტესაც გარკვეული პერიოდის განმავლობაში ეს ეგვიპტეც კულტურული გავლენას განიცდიდა იბერიის ამდენად ეს ცოდნა იბერიის წინარე ცოდნა იყო შუმერული და ბაბილონური მოსახლეობის იბერიელთა ცოდნა გახლდათ თუ თაშური არის შური სულს ნიშნავს თუ არის ქურუმების ენა ესე იგი რადგან თუ არის ქურუმების ენა არსებობს ესე იგი თუ არის ქურუმები არსებობდა კოლხეთში ჭანები იყვნენ ესენი განდობილად აღიარებას კურთხევას ხელდასხმა ქვიოდა ხელდასხმა ფაქტობრივად ღმერთის ხელის დასხმაზეა ლაპარაკი სწორედ ეს არის იმ გობეკლი თეფეზე ხელი რომ არის გამოსახული ღმერთის ხელზეა ლაპარაკი ეგვიპტურ უამრავ იეროგლიფში ჩანს ეს ღმერთის ხელი თავარი რომლითაც ისინი მკურნალობდნენ არამხოლოდ სიკვდილის ეტაპს გადიოდნენ არამედ კიდეც სამკურნალო და ჯადოს მოსახსნელად გამოიყენებოდა. ამ საიდუმლოს ორი ტიპი არსებობდა იბერიაში. ერთს ერქვა ჭრელობის მეცნიერება. ეს იყალთოს აკადემიაში ისწავლებოდა. ეს იყო საერო პირთათვის ცოდნა, რომელიც ირიბად საუბარი უფრო მეფეებთან დაკავშირებული იყო. Მეორეს ერქვა ვარსკვლავე. Ეს ვარსკვლავ მრიცხველების და წინასწარმეტყველებისთვის იყო, რომლებიც ვარსკვლავების განლაგებით წინასწარმეტყველებდნენ ბედისერად. ჩვეულებრივი მრევლი, რომელიც ამ ხელდასხმას გაივლიდა, ის განდობილად რჩებოდა, ხოლოდ გენეტიკურად მეფესთან დაკავშირებული განდობილი ხდებოდა ქურუმი. Ამიტომ ქურუმია მაგალითად ხევისბერი ქურუმია მეჭმინალ სვანური სიტყვა და ვარსკვლავ რიცხვს ნიშნავს მათ ერთდაიგივე რიცხვი აქვს ხოლო უმაღლესი ქურუმი იყო ქორამახში რომელსაც განსაკუთრებული მას იგივე რიცხვი გააჩნია რაც მზეს გააჩნია მიშ 140 და ქორამახში 140 ერთადერთ მეფეს აქვს იგივე რიცხვი ქართულ სინამდვილეში ეს მე-16 საუკუნეში დავით აღმაშენებელთან დაკავშირებულია ჩაითვალა მე-16 საუკუნეში რომ იგი განდობილი იყო იმიტომ რომ ისე ცოდნას ფლობდა და გარდა ამისა მისი დამსახურების გამო არც ერთი მეფის რიცხვი არ არის 140 ეს უკვდაებასთანაა დაკავშირებული ჰემატრით საიდუმლო აღარ არის და ეს ჰემატრია სწორედ მისი გასაღებია ეს ნიშნავს რომ დადგა ჟამი რომლითაც ეს ცოდნა შეიძლება გავრცელდეს ამდენად განდობილები და ის მათი საიდუმლო სწორედ იმას ნიშნავს რომ ჩვენ არ ვიცოდეთ მათი არსებობის შესახებ We'll be right back.
დაახლოებით 10 წლის წინ საქართველოში ჩამოვიდა გრაფი ვალევსკი. ის ამერიკის შეერთებულ შტატებში ცხოვრობდა და გატაცებული იყო ანტიკვარიატით. Მაგრამ პარალელურად იოგითაც იყო დაინტერესებული. ვალევსკი მსოფლიოს გარშემო მოგზაურობდა იოგის ცოდნისა და პრაქტიკის ასამაღლებლად. ტიბეტში ყოფნისას, როცა უკვე საკმაოდ მაღალ საფეხურს მიაღწია, ტიბეტელმა ლამებმა ურჩიეს კიდევ უფრო მაღალი დონის მისაღწევად საქართველოში წამოსულიყო და განდობილები მოეძებნა. 1920 წელი. გრაფი თბილისში ჩამოდის. ბორჯომის ერთ-ერთ ხეობაში სახლდება და იწყებს განდობილების ძებნას. ამბობენ, რომ ტელეპატიური კავშირი დამყარდა და გრაფი 1922 წლამდე გარკვეულ ინფორმაციას იწერს განდობილების საკულტო წიგნიდან, რომელიც სიცოცხლისა და სიკვდილის წიგნის სახელითაა ცნობილი. კავკასიური იოგა სწორედ ამ ჩანაწერებიდანაა შექმნილი. განდობილი რომ გამხდარიყო, მას გარკვეული გამოცდა უნდა გაევლო. პირველ ყოვლისა, უნდა ჩაშვებულიყო და სამდღიანი სიკვდილის პერიოდი უნდა გაევლო. ჩაშვებულიყო წმინდა ჭურჭელში. ეს წმინდა ჭურჭელი დასაწყისში იყო ქვევრი, რომელშიც ღვინოს აყენებდნენ და მერე მსგავსი ჭურჭელი გამოყენებული იყო ეგვიპტეში სარკოფაგების სახით და ამ წმინდა ჭურჭელზე, რომელიც ერთადერთი არის შემორჩენილი აჭარაში, რომელზეც წარწერა ქართული ასომთავრულის ქანი. ქანის სიმტკიცის ნიშანია ქართულ ამბანში, სამას აღნიშნავს და სიმტკიცესთან არის დაკავშირებული. მეორე მხრივ, სვანურად იგი ნიშნავს კანაფს. ესე იგი, ბალახი უნდა, ის კანაფი უნდა დაელიათ იმ სამდღიანი კლინიკური სიკვდილის დროს, რომლის დროსაც განდობა ხდებოდა, განდობილების ცოდნის მიღება ხდებოდა. ამის შემდეგ გაცოცხლ ბრუნდებოდა სააქაოს სამყაროში, მას უკვე სიკვდილი ნანახი ჰქონდა და სიკვდილის შიში დაძლეული ჰქონდა და ზიარებული იყო უდიდეს ღვთის საიდუმლოს. სამდღიანი სიკვდილი ფაქტობრივად ეს ყველაფერი აღებული იყო მზის სამდღიანი დგომიდან დღეღამსწორების დროს ბუნზე მზე მზის შრდილი სამი დღე უძრავად არის, კვდება, თითქოს მოკვდა და შემდეგ სამი დღის მერე ცოცხლდება. ამიტომ ბუნიობაში რაც ხდება, რეალობაში ეს იყო გადატანილი და ეს სარწმუნოებაში საბოლოო ჯამში გახდა სარწმუნოებრივი ოპტიმიზმის საფუძველი და გადატანილი იქნა ქრისტე მაცხოვართან დაკავშირებით იმ სამდღიანი კვდომა და აღდგომა. ეს ყველაფერი ქურუმთა ცოდნა იყო. ბილთა ცოდნაზე და კადრეების ცოდნაზე და აი ამ ქადაგების ცოდნაზე არავინ არ საუბრობდა მაგ თემაზე. ძალიან ისეთი ის იყო და მე რო დავაფიქსირე, რომ 90% სუ კოსმოლოგიური იყო. სუ კოსმოლოგიური იყო, აი შუმერების დროიდან მოყოლებული. იქ ყველგან არის საყოფაცხოვრებო ნივთებთან დაკავშირებული ნიშნები და აქ ჩვენთან ხო სუ კოსმოლოგიურია. 80%-ზე კიდე მეტი სუ კოსმოლოგიურია რა და რატო იყო ეს კოსმოლოგიური? ეს მაინტერესებდა. დავიწყე მე კვლევა, რომ აღმოჩნდა, რომ სოფლიოში ორი ერიო ჩვენ და ბასკები, ვისაც
ეს კოსმოლოგიური სიმბოლოები სისტემური სახით გვაქვს. Ხოდა მე თანდათან რო დავიწყე უკვე კვლევა, მე ენაზე გადავედი. Და ენაში აი როგორ იცი რო ეძებ რაღაცას და კარები რო გაიხსნება და რო გამოჩნდება რო იქ მთელი სივრცეა ენაში რო. აი წიგნში რო აღწერე საიდან იცოდნენ ეს ცოდნა, საიდან ჰქონდათ და ორი გზა წეღანო გითხარი, ერთი ორი გზა შეიძლება რო ერთი გზა არის პალეოკონტაქტი. Палеоконтактс წეღან გითხარით, მაგას არავინ არ ცნობს. იმიტომ რომ ეს მეცნიერებისთვის ზე თემა რო არ ცნობენ მაგას. ანუ палеоконтакტი სხვათაშორის თაში მოხუცესებს რო ვესაუბრებოდი, ეგენიც მაგას ამბობდნენ. რო ჩვენ ღვთისმშობლებისგან გვაქვს ყველაფერი ნასწავლი, 64 ღვთისმშობლო ჩამოვიდა გერგეთში და ამათ ასწავლეს, დევები გაანადგურეს. Devebis განადგურებაში მე ხო დევები ვინ იყვნენ რეალურად იყვნენ ველურები დაცემული ანგელოზები სამომავლები რა ბიბლიაში წერია და ნეფილიმები წარმოიშვენო და ანუ მე განადგურდა ეს რასა რა მეორე ხერხი ეს არის მეორე გზა ისევ ქართულ ენაში გვაქვს სიტყვა განჭრეტა განჭრეტა ამავე დროს გვაქვს უამრავი ქვები არის სულხან საბას ლექსიკონში არის ქვაჭორტები რომელიც სამცხე-ჯავახეთში მეხირების რო ეძახით და ქვასვეტები და ისე ნაყოფიერების უდა. აღმოჩნდა რომ ეს ქვები შემთხვევით ადგილზე არ დგას ისინი. ადგას რაღაც გეოგრაფიულ რაღაცა გარემოში, რაღაცა ენერგეტიკულ ველში დგას ეს ქვები. ამ ქვებთან ტარდებოდა თურმე რიტუალი, ღამისთენებები და ამ ქვებთან როგორც ჩანს რაღაც ვარსკვლავებზე დაკვირება ხდებოდა ამ ქვებთან. ამ ვარსკვლავებზე დაკვირებით იგებდნენ რაღაცა ინფორმაციას მოჰქონდათ. მე ამ ეს ხალხი იმახსოვრებდა ამ ინფორმაციას. Და გადმოდიოდა უკვე როგორ დეკორატიული გამოსახულობის ნიშნი თუ ლექსიკონის იმით. მაგრამ სიტყვა ქართული სიტყვა თქვა, ნათქვამი. ეგ ის თქვას უკავშირდება სწორედ იმ საკულტო თქვას. ნათქვამი, სიტყვა და თქვა და ეგეთ რამ. მაგალითად, სულ შემთხვევით ჯუთაში ვიყავ ერთხელ და ვიღაცა კაცზე მითხრეს. ყოველ 2-3 დღეში ერთხელ წყაროს წყალს წონიდაო გრამებშიო. მე რა სხვაგანაც შევამჩნიე, რომ წყაროს წყალს წონიდე. მოხცხებს ვერ. რისთვის წონიდნენ? ყველი ყველად ხარა წონიდნენ, რაღაც ისიც წონიდნენ. აღმოჩნდა თურმე რა. სამხრეთის მთის კალთის ძირზე გამომდინარე წყაროს წყალს ყოველ 2-3 დღეში ერთხელ გრამებში წონიდა. ეს ხალხი იმის გულის რომ გაეგოთ მიწისძვრა როდის მოხდებოდა. ანუ ის გამომდინარე ძირიდან ის წყლისის ფერსი ცვლიდა, სიმძიმეს იცვლიდა თუ რას იცვლიდა, ამით იგებდნენ რომ აიო, ხვალსაღამოსოს მიწანი შეიტკვიფებია. გარკვეული რანგები იყო რა ეს ჩანჩქი ეწოდება როგორც ტიქაროსანი იყო მე დასტური ქვია უფრო როგორც მამაოა ეკლესიაში და ხუცესი უფრო როგორც ისეთ ცოტა უფრო ისეთი მით იყო რა უფრო საკრალული მით იყო და მედროშე კიდე სხვა არის და აი აქ იყო ეგ ქადაგები და ეს ქადაგები და ეს როგორც ჩანს მე განდოვილებიც ერთმანეთთან ის იყო. ეს განდობილები შეიძლება ჩვეულებრივი ადამიანი ყოფილიყო, ჩვეულებრივი ცხოვრა. უმეტესად დადებითი ენერგეტიკის ხალხი იყო რა. და ესენი ფლობდნენ ამ ცოდნას რა. ანუ იცოდნენ რაღაცა ისეთი ისენი მაგალითად სად რა მოხდებოდა, როგორ რა მოხდებოდა. ანუ ფიქრი, ანუ სწორად ფიქრი შეეძლოთ. და ეს ფიქრი როგორ ისწავლებოდა, აი ესაც იცოდნენ. იცოდნენ თუ არა ძველ ქართველებმა ეგ კოსმოსთან დაკავშირებით ეს. აი სწორედ ეგ თემაა რომ ვეფხისტყაოსანშიც ფიქსირდება ეგ თემა ცისძალი ესე ეცქვა ცისძალი აფიცებს ღმერთსა და ცათა ვეფხისტყაოსანში გვიწერი ცისძალი კიდევ არის ამ მთელი კოსმოსის რაღაცა ენერგეტიკულის გააჩნია და ეს ამას იჭერს სწორედ ის ჩეული ადამიანები განდობილები ქადაგები იჭერდნენ ამ მომავალ ინფორმაციას იჭერდნენ ანუ ინფორმაცია სხვათაშორის მაგ ინფორმაციაზე ასტროფიზიკოსები მაგალითად
Hopkinsi იყო ეგეთი, რომელიც ამტკიცებდა, რომ არსებობს კოსმოსში ადგილი შავი ხვრელის გარშემო, სადაც ინფორმაცია არ იკარგება. Ანუ ინფორმაცია არის ინახება იმ ადგილას. Და იქიდან ეს ადამიანთა რჩეულები იღებდნენ ინფორმაციას. Მე მიმაჩნია, რომ საქართველოს ყველაზე ძველი ინფორმაცია არის მესხეთში, აჭარასის მთიანეთში გარკვეული ის არის, თუშეთში, ხევსურეთში, სვანეთში, ძირითადად მთაში და სამცხე-ჯავახეთში. Mă picrob, nu are un kit de magram, nu are un arar, da, este temaro. Ce ulubru, Adam, e nebie, ce ulubru, halhia, un sot în asplobe, da. Ima dverți ca abraze, vezi, ghina ce ulubru, ca omia, care nu se neaște ca abraze de biet. Sus, hoade, ce ulubru, halhia, horob, ce ulubru, varia, ce ulubru, ojahi, ce ulubru. Ebinda patara istoria mogiqvet Babuachemis mamastan dakavshirebit. Romelsas Jakhu erkva. Titon qopila, esegi ai sul khelebi apqrobili konia Varskolavebis mimartulobit da lotsulobda. Sofelshi iqo ertertad aghiarebuli, aghiarebuli rogorc tsatmtsodne. Zetsatmtsodne. Anu magas ekitkheboden ro Dari, avtari, Elias Eclesiari, ce întanda. Roța magaltat goală, bico, ho. Ucoi babu, ce mi zimac la paraghe. Da, este mama misma, mama misma usna, cola pe magas, gando, bilo, visam pauși. Babu, ce mi sa iuanden salosauși. Da, șeborcauden, helebit, pehebze, șeborcauden, da, da, gdebdel mițaze, Eclesiași. Ეს რას ნიშნავს? Ეს იმას ნიშნავს, რომ ხელ ფეხშებორკილი დევედრები უპალო. დევედრები წმინდაო ელია, რომ გამოუშვი წვიმან. ეს დამთავრებული არ ქონდა თურმე ბაბუა ჩემს და ისეთი ღვარცოფი წამოსულა ერთ მშვენიერ დღეს, ასეთი ამბა. კაი დარია ყველაფერი და უცბად შეიკრა კავკასიონის ქედი ღრუბლებით. Pați am uitat că și te scalira, ceva. Scahla, tu uzulesi, namușavari. Babua ce mi-s mamis, ceahusi, scheuris țina pasadi. Aim zebi, asa. Asa ghi, zis, scheuip tani cu catana brebuli, ojahsi, adamianis, adamianis, chirone, bara, adamianis, irmis nahtomi, tu mokriele bulsaze ginahiat, irmis nahtomi, varsculavet și hoicit, aies, irmis nahtomi ari. Ეს არის მზის დაბნელება. Ეს არის პლანეტა ვენერა. Ეს არის მთვარე.
Nu, e sucură, asta, varscula, e tis, galactic, e bine, mega galactic, e bine. Saidani, s-o dai mica smarvici, da. E sari soaneti. Soaneti siscuer. Aia se ia, ketem siscați, ca mige. Ai soaneti si, aia se niarian. Deci un driebi, coșchebi. Da, e soaneti sa. Tavis, coșchebi, scumot. Nu tavi sirguliu, ra. Eli sam caroa, kimkas, dahatoli magaši. Mzi samosla, kaukasis kedze, șuadre, ta taisi. Ta mere, mokava magas, tavi si axne, bi ola persra, ola kazi, ola isra, asas nishnaus. Aies gahlautum, tuare, tuare, romelic, moieksa, de damiță să dăm ze șorista ze dăbnelă. Babo ce mă? Colaperi ies. Ziș dăbneleba. Me ganahet cu un Mercurs, ganahet rogor hatavta Mercurs, rogor cerda Mercurs. Venera rogor cerda, magas colas tavis ornamenti ca. Mere dedamiță, dedamiță rogor cerda, dedamiți sambaș. Colaperi imcasma daguitova, ce tavisi azrebit. Anu, colas tavis sahali darkva, Mercuri, Knevatu, Venera, Dedamisa, Mars, Jupiter, Jupiter, se kitva gatsavida. Nerema am nățile și sau la daițeles, atați clas o tmuzdatițile. Am samuzdatițile smere daițeles, am nățile și sau la da, nu mi-i hmeror alațeles. Dacă au și rebulia, Adamian i set tu se beptan, romeliț, cu el la ce au lebri bogdau Adamian, s-ar avea smagată telepatia, mesame toali sahela se zahia, se martiva tro, mi s-au brod. Da, Egiptul prescrie de pe uricuteva, mesame toali, ძალიან მნიშვნელოვანი იყო. Რადგან ეს მესამე თვალი აძლევდა საშუალებას დაენახა ის სამყარო, არამატერიალური სამყარო, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ, სამგანზომილებაში. Არადა ადამიანის ფუნქცია არის მესამე და მეოთხე განზომილების დამაკავშირებელი რგოლი. ხევსურეთი და ხევსურეთის განდობილები. Იქ ხევისბერი თამაშობს დიდ როლს, რა თქმა უნდა, მაგრამ ამ ხევისბერს ყავს განდობილები, რომლებიც რაღაც გარკვეული პერიოდით ეთიშებიან სოფელს, ცალკე გადიან და ამ მომენტში ღებულობენ ინფორმაციას რაღაც ზე სამყაროდან. Ნუ ეს არ ვიცით ახლა ანგელოზებიდან თუ როგორ გნებავთ ისე ავიღოთ. Და შემდეგ უკვე ამ ინფორმაციას გადასცემენ ხევისბერს, ხევისბერი შემდეგ უკვე აცნობს ხალხს. Ეს პრაქტიკა ეხაც არის საქართველოში. Magram, adre upro rceli iqo. Ekha marto mtashia shemorchenili. Magram, nu es iqo qvelgan absolutorat. Adre kurumebi erkvat, svadasva sakhelebi tsvlileba iqo, magram printsipi erti iqo. Es ar aris gvarze tsamokidebuli, ar ragats tamomavlobit ar gadadis es gandobiloba. Im troistvis, im periodistvis, rashits vart, ircheva konkretuli adamiani, albat visats aqs amis unari da ragats. Თვისებები და ეს ირჩევა ზე სამყაროდან, ხო, არამატერიალურიდან და ყოველთვის იქნება ესეთი ადამიანი. Რა შეეხება არტეფაქტებს, ფარაონის ცილინდრები და ეს ეგვიპტის კულტურაში ძალიან გავრცელებულია. Აი აქაც ხედავთ, რომ სკულპტურები რომ დგას, მათ ხელში უკავიათ რაღაც ორი ცილინდრი, მაგრამ რახან ახლა ის ქვის არის ან კედელზეა დახატული. Vergebulobnen mecnerebi es ra iqo ra danishnuleba khonda am ragats or patara tsilits aketikit khelshi ro ukaviat da aghmochna rom rotsa koftunma ak chventan borjomis kheobashi ipova khelnatseri valevskis da shemdeg ase vtkvat mukpara tsaigo rusetchi
აქ წერია ამ ცილინდრების დამზადების ტექნოლოგია. აღმოჩნდა, რომ მხოლოდ და მხოლოდ აი ამ კავკასიურ იოგას, სიცოცხლე და სიკვდილის ციკლს ჰქონდა ეს ინფორმაცია შემონახული, თუ რა იყო ეს ცილინდრები, რას ემსახურებოდა და როგორ უნდა დამზადებული. Და ეს კიდევ ერთი უტყუარი ფაქტი იმის, რომ ჩვენთან იყო ეს ცოდნა და აქედან არის გასული. Არის კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ფაქტი ისევ ამ წიგნში, რა თქმა უნდა, ეს არის კვერთხი, რომელიც ძალიან საიდუმლო ნივთია, ასე ვთქვათ, ეხლაც კი ჩემთვისაც, რადგან ცილინდრებს გავუგეთ. დამზადდა ცილინდრები, ფუნქციონირებს, მოქმედებს და ეხლაც მოგახსენებთ, რომ ერთ-ერთ კლინიკაში კიდევ ვატარებთ ცდებს, რომ კიდევ რა შეგვიძლია ამ ცილინდრებისგან მივიღოთ. მაგრამ აქ ბოლოში უკვე წერია ერთ-ერთი კვერთხის დამზადების თაობაზე, რომელიც პირდაპირ აკავშირებს ადამიანს ზეციურ მხედრობასთან. ეს ცოტა საშიში რაღაც არის თემა. ამიტომ კვერთხის დამზადების ტექნოლოგია, ნუ ბოლოში აღარ გადამეთარგმნი, ეს აღარ დავწერე, რადგან ძალიან ზედაპირულად წერია. და ისე როგორც აქ ეწერა, რომ დაამზადო რაღაც კვერთხი, არ გაძლევს იმ შედეგს, რაც უნდა მოქცეს. იმიტომ რომ ამ უნდა მოქცეს ნათება, ხმა და ამ ნათების და ხმის საშუალებით შემდეგ უკავშირდება ზეციურ მხედრობას. Ну ეს უკვე არის ყველაზე მაღალ რანგში მდგომი, გინდა იოგი დავარქვათ, გინდა განდობილი, ну გინდა ქურუმი ადამიანი, რომელიც უკვე მიაღწევს უმაღლეს დონეს. ხოლოდ მას შეუძლია ამ კვერთხის გამოყენება. ასე რომ ჯერ მიზანშეწონილი არ არის, რა თქმა უნდა, ეს დამზადდეს, გაკეთდეს და ვინმე მოიხმარს. თუ ის ვერ მიაღწევს სულიერების მაღალ დონეს. მათ კავშირი აქვს, ანუ ტელეპათიური კავშირი აქვს ურთიერთთან. როგორც ტიბეტელებს, როგორც კავკასიელებს, ნუ შეიძლება ანდებშიც იყოს ეს ტიმი, არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეხა უფრო მთაშია შემოჩენილი ეს ხალხი და განდობილების მისტერია მათი ცოდნა უკიდეგანო იყო. მრავალი ქვეყნიდან ცდილობდნენ, ჩაწუდმოდნენ, თუ რა იყო ეს. მაგრამ დღესაც საიდუმლოდ რჩება. თუმცა, როგორც ლუკას სახარებაშია ნათქვამი, არარაი არს დაფარული, რომელი არ აღაცხადდეს.